როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, მიმდინარეობს ანაკლიის ღრმაწლოვანი ნავსადგურის პროექტირება, მშენებლობის ეტაპი. ზოგადი პროექტირების ეტაპზე გათვალისწინებულია საზღვაო ინფრასტრუქტურაზე ჰიდროდინამიკური ზეგავლენის შეფასება, რაც ხორციელდება რეალური საპროექტო ტალტეხის მოდელზე, სხვადასხვა გარე ფაქტორების სიმულირებით. აღნიშნული ხორციელდება მოწინავე ჰიდროტექნიკური მეთოდოლოგიით, რაც საშუალებას მოგვცემს მივიღოთ ანაკლიის ღრმაწლოვან ნავსადგურში მდგრადი საზღვაო ინფრასტრუქტურა, რაც უზრუნველყოფს წელიწადის ყველა დროში გემების შემოსვლა, გასვლას და ოპერირებას. აღსანიშნავია ასევე, რომ აღნიშნულ კვლევას ახორციელებს მსოფლიოში მოწინავე კომპანია DHI, რომელსაც აქვს ამ საქმიანობაში 60 წლიანი გამოცდილება და სარგებლობს მაღალი რეპუტაციით.